საპატრიარქო შალვა მირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი დანაწყურის ღვთისმშობლის და ზარზმის ღვთისმშობლის ხატების გადატანის წინააღმდეგი არ არის, თუმცა მიიჩნევს, რომ ხატების გადატანის საკითხზე ხელოვნებათა ცოდნები და მუზეუმის თანამშრომლები უნდა შეთანხმდნენ. როგორც პატრიარქის მდივანმა მამა მიქაელ ბოტკოველმა განაცხადა, ხელოვნებათა ცოდნები და მუზეუმის თანამშრომლები უნდა შეთანხმდნენ, შესაძლებელია თუ არა ხატების ტრანსპორტირება. ისევე თქმით, ხატების ახალციხეში რაბათის ციხის ტერიტორიაზე სამი თვით გადატანასთან დაკავშირებით საპატრიარქოს პრინციპული პრობლემები არ აქვს. ხელოვნების მუზეუმიდან აწყურის ღვთისმშობლისა და ზარზმის ღვთისმშობლის ხატების ახალციხის რაბატის ციხეში გადატანა დროებით იგეგმება, რასაც მოქალაქეების ჯგუფისა და თანამშრომლების ნაწილის პროტესტი მოჰყვა. მათ თვით ხატები დაზიანებულია და გადატანა არ შეიძლება. თამუნა ილურიძე იმყოფება ხელოვნების მუზეუმთან, რომელიც ახლა დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამუნა, გისმენთ. სოსო ხატებს ხელოვნების მუზეუმიდან რამდენიმე წუთში გამოაბრძანებენ, ის ცოტა ხნის წინ დალუქეს, თუმცა მათ წინააღმდეგობას დაცვის თანამშრომლებსა და მუზეუმის თანამშრომლებს, რომლებიც ხატებს გამოიტანენ, წინააღმდეგობას უწევენ მოქალაქეები, ასევე წინააღმდეგობის მოძრაობის წევრები. მთელი დღის განმავლობაში აქ მოძრაობა წინააღმდეგობის წევრები იმყოფებოდნენ, რომლებიც ამბობდნენ, რომ ხატების გატანის საშუალებას არ მიძლევენ მუზეუმის თანამშრომლებს. თუმცა მუზეუმის თანამშრომლებიც თავად ეწინააღმდეგებიან ხატების გატანას დასკვნას, რომლებიც რესტავრატორებმა მოამზადეს და სადაც აღნიშნულია, რომ ხატების გადაადგილება სახიფათო ამათვის არც ერთმა თანამშრომელმა ხელი არ მოაწერა. ამის მიუხედავად პასუხისგებლობა ეროვნული მუზეუმის დირექტორმა დავით ლორთქიფანიძემ აიღო. აქ უკვე მობილიზებულია სპეციალური საგანგებო მანქანა, სადაც მიაბრძანებენ ხატებს და გადაიტანენ სამცხე-ჯავახეთში. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვნახოთ რა ვითარება ხელოვნების მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე. ნაცა კანური ხალია, ეკმაგის ბაშლა ხანქია, გაცანარის ნამდვილი, მაგრამ ეკმა რა თქია რაია, ნუ რატომე ფრაიშადამია. სავარაუდოდ რამდენიმე წუთში დაცვის თანამშრომლები გამოიტანენ ზარზმის მე-11 საუკუნის ექსპონატს. მანამდე მთელი დღის განმავლობაში, როგორც გითხარით, მუზეუმის საკითხით, როგორ დგას დღეს მიაქვს ხატები თუ დედის უნდა რამოდენიმე საათში? ბატონო, რამოდენიმე საათში? ხატები ხარ ხარ გადაიტანეს ხატები? არ მეჩემი ფუნქცია დააფიქსირე. დასკვნა დაწერეთ. ეს რაც ხდება ახლა, ეს ყველაფერი ამას უკვე ძალად უბრალოდ არ აქვს. არც რესტავრატორი აწერს ხელს, არც კურატორი არ აწერს ხელს. ეს დამდგომარეობა რომ თქვა რა სიტუაციაა. ჩარიელია, არავინ არ არის შეგნით. აი პოლიცია დასაკეთებს. აი პოლიცია დგას ახლა აგერ 10 მეტროში აქედან და მას ამზადებენ, რა ქვია, შესაფოთ მასალას. ან დღეს გადაიტანენ. ვერ გეტყვით, ჩვენ რა ვიცით, აბა. ჩვენ ახლა 2 საათის მერე დრო გაგვდის. გეტყვია რომ თავისუფლები ხართ და მე რასაც უნდა იმას ესაა.